О, да не ту. Шакур го малав деби, да. Терапири, ама само дрво ара. О, само дрво. И но зергат е хаго акцирис. Ахле ეს უნდა ვანახო ჩათფინული რო არის. ჩათფინული რო არის. ეს გადამიღე ხუდი რომ აფარია. აპიშონი. ეს გადაიღე. ეს ჩაი გადაიღე. აპიშონი რომ აფარია. აბა ყო. აპიშონი ვანახო. აი შობა ნახავე თუ ამოვალახე. ამე ხელი გა. ეს არ არის. კიდავ კიდავ რა მოხდა. ეს ცოტა არ დამისრიალდეს ეს ფილა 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 ფილა. ოპ ოპ ოპ. აი აქ ფენული არ ხარ კიდე ამ და. ძა. აი ხარები. ცოტა შიგნით რო იყოს ის არო შეხვიდე, ჩატეხო და ჩა უკვე იქ რმათ რო ჩახვიდე. იქაც ხილათ აღიმო. არა, რუსეთში და სხვაგან კარგად არის შესასვლელები. ძრიან ხოლმე. ნათლიღებას რო ჩადიან ხოლმე, საჭერილი აქვს ასე. ხო, ხო, მეტად შეძიან გაცურავენ ასე. ვანასავით არის. ჩვენთან არ არის ეს ისა. არა და ძალიან კარგია ჯანმრთელობის. Сария фантастику. Эс ახა ცხელი რკინა რო ჩადო ცილწყარში. ხო. მომოქმედებს იფშმება ეს. ადამიანი მომოქმედებს. არა, ესე ირიქით ეს მაშინ ესეთ მოგო. ხო, რეაქცია ისეთი. ხა, უნდა გახურდეს ანამ ჩა. კარგად ხარ, ხა? დაბერ ჩახურდე ეგრე არის. უნდა გახურდეს ეგ. ეშა, აიღე ლაფატკა და ის რაც იმას ქენიკა ის მოხვედე ხაკი თუკაც. გაიხედე ლაფატკით გადი იქი და ნახო. შენობის უკან ამხარეს. აჰა, რიოს მე ვიღებ სურათს.